არის სოციალური მუშაობა და ვინ არიან სოციალური მუშაკები, რა ვიცით ჩვენ ამის შესახებ მაგდა მარუაშვილთან ერთად ვისაუბრებთ სოციალური სამსახურის სპეციფიკის შესახებ. მაგდა, შეგიძლიათ გამოდეთ და გავაგზავნოთ ამ თემის. ძალიან საინტერესო თემაა სოციალური მუშაკი, ძალიან ბევრ ადამიანს ალბათ შენც ამიტომ დაინტერესდი ამ თემით, ძალიან არსად ესმის ამ სახელ ამ სახელწოდება სოციალური მუშაკი, სოციალური აგენტი. აი ამ ყველაფერთან მიმართება შეიძლება იქ ზოგადად რატომ გადაწყვეტე ამის გაკეთება და რა მოიკვლიერო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მიუხედავად იმისა, რომ ეს პროფესია და ეს ადამიანები, სოციალური მუშაკები, ჩვენთვის, ჩვენი გადაცემისთვის და მედია სივრცისთვის საკმაოდ ნაცნობი და ახლობლები არიან, იმიტომ რომ ხშირად გვიწავს მათთან ურთიერთობა, ვინაიდან სწორედ იმ თემებზე და იმ საკითხებზე მუშაობენ, რომლებსაც ჩვენ შემდეგ ჩვენი გადაცემის საშუალებით ვაშუქებთ. როგორც აღმოჩნდა, თავად ამ ინფორმაციის შესახებ საკმაოდ მწირი ინფორმაცია მოიპოვება ჩვენ საზოგადოებაში. სწორედ ამის გამოსასწორებლად და იმის დასამტკიცებლად, რომ სოციალურ მუშაკებს ნამდვილად შეუძლიათ მნიშვნელოვანი ცვლილებების განხორციელება იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა სახის სოციალურ პრობლემას გადააწყდებიან, გადაწყვიტეთ ჩართული ყავით ახალ პროექტში, რომელსაც ახორციელებს საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაცია საერთაშორისო განათლების ცენტრთან ერთად. ამ პროექტის სახელია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ჩართულობის მხარდამჭერი ეფექტიანი პოლიტიკის ფორმირების ხელშეწყობისთვის აჭარაში. და ხომ მაგრამ უთხრათო შენ როგორც ამ შემთხვევაში პროექტის წარმომადგენელი ყოფები ჩვენთან სტუმრად. დიახ, ამ შემთხვევაში ვიქნები ამ პროექტის მედია კომპონენტის წარმომადგენელი და ერთი თვის განმავლობაში ყოველ კვირას ჩვენ ვეცდებით უფრო ახლოს გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს თუ რას ნიშნავს სოციალური მუშაკობა. თუმცა თავად სანამ ამ პროექტის შესახებ ვისაუბრებთ და ვიტყვით იმას თუ როგორ შეუძლიათ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს სოციალური მუშაკების დახმარებით იყვნენ უფრო დამოუკიდებლები, მიიღონ მათთვის შესაფერისი სერვისები და ჩაერთოს საზოგადოების ცხოვრებაში სრულფასოვნად. მანამდე გადავწყვიტეთ თავად ეს პროფესია გაგვეცნო მაყურებლისთვის და გვეთქვა მათთვის სოციალური მუშაკობა. მეც პირადად ვაღიარებ, რომ სოციალური მუშაკი და სოციალური აგენტი ზუსტად არ ვიცი რომელ სფეროს ემსახურება და შესაბამისად თავად უკეთესი იქნება ბევრი ადამიანი იქნება. საინტერესო, რა თქმა უნდა, მაგდა ისიც არის საინტერესო, ვინ იქნებიან ის ადამიანები, რომლის მოსაზრებებსაც ჩვენ დღეს მოვისმენთ და რით არის მნიშვნელოვანი კონკრეტულად კიდევ ერთხელ ხაზი რომ გავუსვა ამ თემაზე საუბარი ახლა და ამ დროს. ეს ადამიანები რა თქმა უნდა იქნებიან თავად სოციალური მუშაკები, რადგან მათი პროფესიის შესახებ საუბარი მათ გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელი იქნებოდა. ისინი თავად უკეთესად იტყვიან და ჩემზე უკეთესად გვეტყვიან რა არის მათი სამუშაოსთვის დამახასიათებელი სპეციფიკა, რა არის ის სირთულეები, რომლებსაც აწყდებიან მუშაობის დროს და ასევე გაგვეცნობენ იმ სახელმწიფო სერვისებს, რომელთაც ადმინისტრირებასაც ისინი ახდენენ. სწორედ ეს არის მათი ალბათ ერთ-ერთი ძირითადი სამსახური, იყვნენ შუამავალი რგოლი მოსახლეობასა და სახელმწიფოს შორის და ადმინისტრირება გაუკეთონ იმ სერვისებს, რომლებიც მოქმედებენ სხვადასხვა სოციალური მიმართულებით, რა თქმა უნდა. მაგ შენ ახსენე მოსახლეობა, სახელმწიფო, მოსახლეობის კუთხით, თქვა მოქალაქეების აზრიც გაინტერესებს. ჯიჯიმ ძალიან კარგად თქვა. შეიძლება ჩვენ თვითონ ტერმინოლოგიურადაც ვერ კვეოდეთ. საინტერესო მოქალაქეებმა რა იციან ამ ტერმინების შესახებ, შენ გამოკითხვაც გაქვს მომზადებული? თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ სწორედ მათთვის მუშაობენ სოციალური მუშაკები და სწორედ მათ ეხმარებიან იმაში, რომ დამოუკიდებლად გაუმკლავდნენ და გადაჭრან სხვადასხვა სახის თუნდაც ეკონომიკური პრობლემა, რომელიც სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში არის ძალიან ხშირი და ჩვენ ვიცით უმუშევრობის მაღალი მაჩვენებელი, სიღარიბის განსაკუთრებით მაღალი მაჩვენებელი და ასე შემდეგ, და ამ პრობლემებისთვის გასამკლავებლად ალბათ ყველაზე ეფექტიანი საშუალება არის სწორედ სოციალურ მუშაკთან კავშირი და მათი მხარდაჭერის მიღება. ჩვენ გადავწყვიტეთ გაგვეგო თუ რამდენად ფლობენ ინფორმაციას ჩვენი მოქალაქეები და ჩავატარეთ მცირე სახის ქუჩის გამოკითხვა და ამ გამოკითხვის ნახვის შემდეგ უფრო დეტალურად ვიმსჯელებთ და ვიცით რა ვინიშნოთ რა ასოციაციებია. ნახოთ გამოკითხვა და დაბრუნდებით. სოციალური მუშაკების შესახებ რა გსმენიათ, როგორ მუშაობენ, თუ გაქვთ ინფორმაცია ვისთან შეიძლება მუშაობენ? სოციალური მუშაკების საქმიანობის შესახებ ძალიან მწირი ინფორმაცია, ისინი არ ჩდებიან არც სატელევიზიო სივრცეში. შეიძლება რაღაც კონფიდენციალური სამსახური აქვთ და მიზეზიც ეს არის, მაგრამ
ვფიქრობ საზოგადოებაში უფრო მეტი ინფორმაცია უნდა იყოს მათ შესახებ. სოციალური მუშაკები არიან ადამიანები, რომლებიც სოციალურ დაუცველ ოჯახებს საკითხავენ და მათი მდგომარეობით ინტერესდებიან. არა, არ ვიცი. ისურვებდით, რომ გქონდეთ ინფორმაცია ამ პროფესიის შესახებ? კი, რა თქმა უნდა. თქვენი აზრით საჭირო პროფესიაა, ვისა შეიძლება მუშაობდნენ? რა თქმა უნდა, საჭიროა. სოციალური მუშაკები ჩემთვის ასოცირდება ადამიანებთან, რომლებიც აგვარებენ ისეთ საკითხებს, რომლებიც დაკავშირებულია, თქვათ, შეშომოპირების საჭიროებებთან, ბავშვთა მიმართ ძალადობის საკითხებთან და მოკლედ ზრუნავენ, რომ შექმნან ირგვლივ ჯანსაღი გარემო. არა. შესაძლებლობის ფარგლებში ფიქრობ, ყველაფერს აკეთებენ, რომ ბენეფიციებს გაუმჯობესონ ყველაფერა. ყველაფერი ხა მაცეც არაა დამოკიდებული, ისინი ადეკვატურად აგროვებენ ინფორმაციას და აცდიან კიდე შესაბამის სამსახურებს. ვინ არიან მათი ბენეფიციარები ძირითადად? ძირითადად გაჭირებული ადამიანები, რომლებსაც გარკვეულ კრიტერიუმებით ენიჭებათ ქულები და არიან სოციალურ დაუცველებად. მახსოვს ერთი ისტორია ძალიან ნათლად. ადანაშაულებდნენ სოციალურ მუშაკს ბავშვის სხვა ოჯახში იძულებით გადატანაში. მე ასე მახსენდება, ასე შემიძლია გავიხსენო სოციალურ მუშაკს, ასე მახსოვს და სხვა მათი მუშაობა არ ვიცი. არა, არა, ფელიქსაც ხარ. თქვენი ასე თუ ისთან შეიძლება ისინი მუშაობდნენ? რასთან შეიძლება იყვნენ დაკავშირებული? აწარმოდგენა არ მაქვს საერთოდ. იქ ქულებთან დაკავშირებით მაქვს იმის ინფორმაცია, რომ არ ანიჭებენ სათანადო ქულებს და ისინი ჩებიან ძალიან გაჭირებულ და გაუსაძლის მდგომარეობაში სამწუხაროდ. სოციალური მუშაკების საქმიანობასთან დაკავშირებით პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან ცოტა ინფორმაციას ფლობ, თუმცა ვიცი, რომ საკმაოდ რთული სამუშაოა. ვისურვებდი, რომ უფრო მეტი, თქვა, სიუჟეტიან გადაცემა მომზადდეს მათი საქმიანობის შესახებ და უფრო მეტი ვიცოდეთ იმის შესახებ, რასაც ისინი აკეთებენ საზოგადოებაში და თქვა, თავიანთი საქმიანობის მიმართულებით. თქვენი აზრით, რამდენად სასარგებლოა ეს პროფესია და თუ ისურვებდით, რომ უფრო მეტი ინფორმაცია იყოს მათ შესახებ გავრცელებული? ამის შესახებ მე ვერაფერს ვერ გეტყვით, რამდენად საჭიროა ეს პროფესია. მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება, საერთოდ არ იყოს ჩვენს ქვეყანაში ეს პროფესია საჭირო. თუ მათ იმოჯახებში მუშაობა ეხება, სადაც ალადობის მსხვერპლი ბავშვები იმყოფებიან ან უფრო მოზრდილები, ამის შესახებაც საზოგადოებას უნდა ქონდეს ინფორმაცია. როგორც ნახეთ გამოკითხვაში, ძირითადად მოსახლეობას ან ნეგატიური განწყობა აქვს, ან საერთოდ არ აქვს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. ალბათ ეს არასწორად მიწოდებული ინფორმაციის ბრალიც არის, ან არ ვიცი, რისი ბრალი, ან ნამდვილად არ არის ინფორმაცია, რაც უნდა იყოს. საინტერესოა, მაგდა, შენ რას გეტყვი ამ გამოკითხვის შედეგების შესახებ, რა გამოიკვეთა? ამ შედეგებით მე მგონი ხაზი გაისვა კიდევ ერთხელ იმ ფაქტს, რომ ინფორმაცია, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი. შესაბამისად, ეს რო ვთქვათ, კურმოკრული ფრაზების მიხედვით მსჯელობენ ამ პროფესიის შესახებ. აი, ვიღაცამ გაიგო, რომ სოციალური მუშაკი მივიდა ოჯახში, არ მოეწონა ოჯახში არსებული სიტუაცია, ბავშვი წამოიყვანა, მოწყვიტა თავის ოჯახს და ასე შემდეგ. თუმცა სოციალურ მუშაკებთან საუბრის დროს ისინი ყოველთვის უსვამენ ხაზს იმას, რომ მათი მიზანი, რა თქმა უნდა, არ არის ის, რომ ბავშვი ოჯახს მოაშორონ. მათი მიზანი არის ის, რომ ოჯახში იყოს კეთილდღეობა, სოციალური და ეკონომიკური კეთილდღეობა და ბავშვს შეეძლოს ოჯახში განვითარება სრულფასოვნად და მას არ ქონდეს სხვადასხვა სახის ზიანი, მორალური, მატერიალური და ასე შემდეგ. თუმცა მაგდა, ისიც არის, რომ მედია საშუალებების როლი შეიძლება ამ შემთხვევაში გამოკვეთოთ, რადგან მნიშვნელოვანია ჩვენი როლიც, რომ თუნდაც მოსახლეობა ის განმავლობაში ჩვენ მოყურებელს მოსახლეობას მიიღოს ინფორმაცია, რა თქმა უნდა. შეიძლება ასე მაგდა გაჟღერდა გამოკითხვაში, რომ სოციალური მუშაკი ასოცირდება ქულების მინიჭებასთან და ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის საქართველოს, რომ სოციალურ მუშაკთან და ქულებთან მიმართებაში ძალიან დიდი უკმაყოფილება მოსახლეობის მხრიდან. რამდენად შეესაბამება ეს ორი პროცესი ერთმანეთთან, სოციალური მუშაკი და ქულები, რამდენად არის ის სიმართლე? სოციალური აგენტები იკვლევენ ოჯახის მატერიალურ მდგომარეობას და ანიჭებენ მათ შესაბამის ქულებს და სწორედ ამ ქულების საფუძველზე სახელმწიფო ნიშნავს შესაბამის დახმარებას. ეს საკითხი არ შედის სოციალური მუშაკების კომპეტენციაში. სოციალური მუშაკები ეხმარებიან და აძლიერებენ ოჯახებს, მაგრამ არა ამ გზით. ისინი ცდილობენ ოჯახის წევრთან, ინდივიდთან თუ კონკრეტულად თლიან ოჯახთან არსებული პრობლემები გახადონ თვალშისაცემი იმ სახელმწიფო უწყებისთვის და იმ შესაბამისი უწყებისთვის, რომელიც არის ვალდებული იზრუნოს ამ პრობლემის გადაჭრაზე.
მაგალითად თუ კი ჩვენი პრობლემა არის ჯანმრთელობა და მიმართავთ სოციალურ მუშაკს, რა თქმა უნდა, მოხდებით ჯანდაცვის სამინისტროში, სადაც ჩვენთვის შესაფერისი სერვისი დაგვენიშნება იქნება ჯანდაცვის დაზღვევა თუ ასე შემდეგ. შესაბამისად, კიდევ ერთი იმითი, რომელიც არის გავრცელებული სოციალურ მუშაკების შესახებ, არის ის, რომ ისინი მატერიალურად ეხმარებიან სოციალურად დაუცველ ადამიანებს, ესეც არ შეესაბამება სიმართლეს. მათ იციან, როგორ შეიძლება მოიპოვონ დახმარება, თუმცა კურირებენ სწორედ მიმართულებას აძლევენ საჭიროებს. კურირებენ სწორედ ამ პროცესს, ისინი თავად ვერ დაეხმარებიან, რა თქმა უნდა, მატერიალურად ვერავის, მაგრამ მათ აქვთ გზები და საშუალებები იმისთვის, რომ ბენეფიციარმა ეს დახმარება მიიღოს. ის რომ მაგალითად ბევრი ადამიანი ჩივის ამის შესახებ, რომ ჩემთან იყო მოსული სოციალური მუშაკი და ერთი ნაჩუქარი ტელევიზორის გამო მომიხსნეს სოციალური დახმარება. რამდენად არის სოციალური მუშაკის კონკრეტულად უფლებამოსილება, თუნდაც მოუხსნას ან დაუნიშნოს ვინმეს სოციალური დახმარება? ის კიდევ ერთხელ გამიჯნოთ, ეს ძალიან აწუხებს, ზუსტად ვიცი მოყვება. დიახ, ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ინფოგრაფიკა, სადაც ძირითადი საკითხები გამოკვეთეთ, რაც ამ პროფესიას ეხება და მათზე პასუხების გაცემა სწორედ ამ ვიდეოს საშუალებით შეგვიძლია. ნახოთ ინფოგრაფიკა და ჩვენ დავბრუნდებით, გავაგრძელებთ საუბარს. რა არის სოციალური მუშაობა? სოციალური მუშაობა გულისხმობს ადამიანებისა და ოჯახების გაძლიერებას, მათ დახმარება, მხარდაჭერა სხვადასხვა პრობლემის გადაჭრის პროცესში, კონსულტირების საფუძველზე. ეს პრობლემები შეიძლება იყოს სიღარიბე, უმუშევრობა, ძალადობა, ბავშვთა უფლებების დარღვევა და სხვა. ვინ არიან სოციალური მუშაკები? სოციალური მუშაკები არიან პირები, რომლებიც მუშაობენ მასთან, ვისაც ცხოვრების ამა თუ იმ ეტაპზე სჭირდება სოციალური მხარდაჭერა. ისინი განსაზღვრავენ, თუ რომელი სახელმწიფო ან არასახელმწიფო სერვისებით შეგიძლიათ სარგებლობა. რა საქმიანობს სოციალური მუშაკი? სოციალური მუშაკი ჩართულია იურიდიული, სამედიცინო და ფინანსური დახმარების მიღების, ბავშვის შვილად აყვანის, უსახლკარო ან ძალადობის მსხვერპლ ბავშვების თავშესაფრით უზრუნველყოფის პროცესში. კონსულტაციას უწევს ინდივიდებს, ჯგუფებს, ოჯახებს და საზოგადოების სხვა წევრებს ფსიქიკური ჯანმრთელობის, ნარკოტიკული ნივთიერებების მავნებლობის, ძალადობის, რეაბილიტაციის, ბავშვის მოვლისა და სამედიცინო დახმარების საკითხებში. ვისთან შეიძლება მუშაობდნენ სოციალური მუშაკები? ისინი მუშაობენ ადამიანებთან, რომლებიც იმყოფებიან კრიზისულ სიტუაციაში და ცდილობენ შესთავაზონ მათ ის მომსახურება და სერვისები, რომლებსაც საჭიროებენ. სოციალურ მუშაკთა მოღვაწეობის არეალი ძალიან მრავალფეროვანია. ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ქალები და ბავშვები, მარტოხელა მშობლები, ეთნიკური, რელიგიური თუ სექსუალური, თუ სხვა ტიპის უმცირესობები, ხანდაზმულები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და სხვა. რით განსხვავდებიან სოციალური მუშაკები სოციალური აგენტებისგან? სოციალურ აგენტებს აქვთ უფლებამოსილება და ვალდებულება იმისა, რომ შეამოწმონ თქვენი ოჯახის ეკონომიკური მდგომარეობა და განსაზღვრონ სარეიტინგო ქულები. განსხვავებით მათგან, სოციალური მუშაკები ცდილობენ გვაპოვნინონ იმ სოციალური პრობლემის მოგვარების გზები, რომლებიც ხელს გვიშლიან მატერიალური კეთილდღეობის მოპოვებაში. რომელ უწყებებში მუშაობენ ან შეიძლება მუშაობდნენ სოციალური მუშაკები? სოციალური მუშაკები დასაქმებულები არიან როგორც სახელმწიფო, ისე კერძო და არასამთავრობო სექტორში. სახელმწიფო უწყებებიდან სოციალური მუშაკების ძირითადი დამქირავებლები არიან საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო, იუსტიციის სამინისტრო, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, საქართველოს სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტრო. როგორ შეიძლება დაუკავშირდეთ სოციალურ მუშაკებს და არის თუ არა მათი მომსახურება უფასო? მათთან დაკავშირება შესაძლებელია საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ცხელხაზე 1505 ან რაიონის სოციალური მომსახურების ცენტრებში. სოციალური მუშაკების ასოციაციის ნომერია 2-99-00-71. სოციალური მუშაკების მომსახურება უფასოა. ჩვენ დავბრუნდით
და საინტერესო ეს იყო ის უზეგოდესი ინფორმაცია რაც სოციალურ მუშაობასა და სოციალურ მუშაკებს ეხება. საინტერესოა მაგ და შენ ამ თემასაც აუცილებლად განიხილავდი, მოიძიებ ინფორმაციას, თავად სოციალური მუშაკები როგორ გრძნობენ თავს, რას ფიქრობენ ისინი საკუთარი პროფესიის შესახებ და რას ყოლებიან ყველაზე მნიშვნელოვანს აი ამ პროფესიაში. ამ ყველაფრის გასაგებად ჩვენ რა თქმა უნდა მათ მიმართეთ და მათგან მოვისმინეთ ძირითადი შეფასებები. ისინი საუბრობენ იმის შესახებ, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ეს პროფესია და როგორ შეიძლება ამ პროფესიის საშუალებით მხარდაჭერა გამოუცხადოთ იმ ადამიანებს, რომლებიც საჭიროებენ ეკონომიკურ და სოციალურ გაძლიერებას და ხშირ შემთხვევაში დამოუკიდებლად ამის მიღწევად ამათახმებით, რომ არის ძალიან რთული. სოციალური მუშაკები საუბრობენ ასევე იმის შესახებ, რომ მათ ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებით უწევთ მუშაობა. თუნდაც ბათუმში არსებული სოციალური მომსახურების სააგენტო 33 სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს. ეს ყველაფერი ეხება რა თქმა უნდა ბავშვებს, მარტოხელა ადამიანებს, ხანდაზმულებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და ასე შემდეგ. ანუ შესაბამისად კადრი ცოტა და მიმართულებები არის ძალიან განაწილებული, არის შეიძლება ითქვას ძალიან ბევრი ცოტა ადამიანს. დიახ, და კიდევ საუბრობენ იმის შესახებ, რომ მაგალითად საგანმანათლებლო სისტემაში სოციალური მუშაკები შეასრულებენ ძალიან მნიშვნელოვან როლს. თუკი გავითვალისწინებთ იმას, რომ ქვეყანაში არსებული საგანმანათლებლო სისტემა ვერ უზრუნველყოფს ბავშვების უსაფრთხოებას და არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი დაავადების სკოლებში, ამ შემთხვევაში ჩვენ მართლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოციალური მუშაკებს შეეძლებათ ამ ყველაფრის შემცირება და ამ რაოდენობის და ამ რისკების შემცირება და ეს იქნება რა თქმა უნდა წინ გადადგმული ნაბიჯი მაშინ, როდესაც გვინდა, რომ ბავშვები სკოლაში თავს გრძნობდნენ საიმედოდ და დაცულად. ამ ყველაფრის გათვალისწინებით სოფო ბაჩილავას ვიდეო ინტერვიუს შემოგთავაზებთ, რომელიც არის საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის ერთ-ერთი წევრი. ეს ასოციაცია დაარსდა თბილისში, როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია 2004 წელს და ამჟამად აერთიანებს 600 სოციალურ მუშაკს. ისინი ეგრევე პროფკავშირებია სოციალურ მუშაკებს. ეს არის პირველი საინიციატივო ჯგუფი, რომელიც შემდეგ უკვე ეს დიდ ორგანიზაციაში გადაიზარდა და აჭარაში ახორციელებენ საინტერესო პროექტებს. ამ ყველაფრის შესახებ ჩვენ უკვე მომდენო გადაცემებში ვისაუბრებთ. სოფო იტყვის უფრო დეტალურად, სად ხედავს ის ყველაზე მეტად სოციალურ მუშაკის საჭიროებას. კარგი, ნახოთ ქაუდენ სოფოს მონათხრობი ამ ყველაფრის შესახებ და ჩვენ გავაგრძელებთ გადაცემას. ნახოთ. სოციალური მუშაობა საქართველოში 2000-იან წლებიდან დაიწყო, 1999 წლიდან. თავდაპირველად ის იყო ბავშვთა ზრუნვის მიმართულებით, მოგეხსენებათ გატარებული რეფორმის შედეგად, როდესაც დიდი ინსტიტუციების დახოვა მიმდინარეობდა და ბავშვების თქვათ რეინტეგრაცია ან ბიოლოგიურ ოჯახში ან მინდობით აღზრდაში, სწორედ ამ პროცესში იყვნენ აქტიურად სოციალური მუშაკები ჩართული. საქართველოს სოციალური მუშაკთა ასოციაცია დაარსდა 2004 წელს და იმის შემდეგ საკმაოდ აქტიურად არის ჩართული პროფესიულ ცხოვრებაში. დღეს ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს, რომელსაც ჩვენი გუნდი ვახორციელებთ ერთობლივად. მათ შორის აჭარის რეგიონში ოქტომბერში მთავრდება ჩვენი ერთ-ერთი პროექტი, რომელიც ევროკავშირის დაფინანსებით და UNICEF-ის მხარდაჭერით ხორციელდება და მიზნად ისახავს მუნიციპალიტეტების გაძლიერებას ბავშვთა მიმართ დაავადების რეაგირებისა და ოჯახში მოწყალობის შემცირების მიმართულებით. მოგახსენებათ, სოციალური მუშაობა მიმართულია დადებითი სოციალური ცვლილებების განხორციელებისკენ. ის მუშაობს და მას აქვს, ანუ ამ პროფესიას აქვს იმის უნარი, რომ იმუშაოს სხვადასხვა დონეზე, როგორც ინდივიდებთან, ისე ჯგუფებთან და ზოგადად საზოგადოებასთან თუ პოლიტიკის შემუშავების მიმართულებით. და იმ ფონზე, რომ საკმაოდ ბევრი სოციალური პრობლემა არსებობს ჩვენს ქვეყანაში, ესეთი მხარდამჭერი პროფესიები, როგორც არ ვთქვათ, სოციალური მუშაკები, სოციალური მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია. პირადად ჩემი გამოცდილებიდან რაც შემიძლია გითხრათ, საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციამ განახორციელა საპილოტე პროგრამა სკოლის სოციალური მუშაობის მიმართულებით და მე ვიყავი ერთ-ერთ სკოლაში სოციალური მუშაკი. ჩვენ ჩემს კოლეგებთან ერთად იმისთვის, რომ ჩაგვრის პრევენცია მოგვეხდინა ბულინგს, რასაც ეძახენ თანატოლთა შორის ჩაგვრის, ვატარებდით საკლასო ჯგუფურ სამუშაოებს ბავშვებთან საგანმანათლებლო მიმართულებით, ასევე შევქმნით მშობელთა კლუბი და მშობლების ჩართულობა სასკოლო ცხოვრებაში შეუწყვეტ ხელს. აქტიურად მუშაობდით
მასწავლებლებთანაც და ადმინისტრაციასთან. ამასთან თუ კი რომელიმე კონკრეტულ ბავშვს ჰქონდა რაიმე გამოწვევა ცხოვრებაში, თუნდაც ოჯახში, ჩვენ მუშაობდით მათ ოჯახებთან, ქონდა შემთხვევები, როდესაც დავაკავშირეთ სხვადასხვა უფასო წრეებს ან ბავშვების ჩართვას სასკოლო ცხოვრებაში შეუწყეთ ხელი და ისინი ბევრად გააქტიურდნენ. იყო შემთხვევები, როდესაც თავად მშობლებიც დავაკავშირეთ სხვადასხვა იმ მომსახურებას, რომელიც მათ სჭირდებოდათ საკუთარი ცხოვრების გაუმჯობესებისთვის. აი ამ პროექტის ფარგლებში ძალიან ბევრი მოსწავლე ბევრად გააქტიურდა და შემდეგ კვლევებმა, რომელიც ჩვენთან ჩავატარეთ, გამოავლინა, რომ გაუმჯობესდა სასკოლო კლიმატი იმ საპილოტე კლასებში, რომელშიც ჩვენ მუშაობდით ჩვენი საქმიანობით. სკოლა არ მიხსენებია შემთხვევით, სკოლა არის ერთ-ერთი ის თქვა დაწესებულება, რომელშიც ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია სოციალურ მუშაკის არსებობა, პროფესიონალურ სოციალურ მუშაკის არსებობა. სოციალურ მუშაკის ჩართულობა სასკოლო ცხოვრებაში ნამდვილად შეუძლია პოზიტიური ცვლილებების მოტანა და იმედია, რომ სულ მალე ვიხილავთ სკოლებში სოციალურ მუშაკებს. კეთესება სოფო ბაჩილავას მოკლე ინტერვიუ, რომელიც ჩვენ ნახეთ და როგორც მივხვდი და პირადად მე არ მეგონა რომ ამხელა ისტორია ქონდა სოციალურ სამართლის სამსახურს საქართველოში, შენ ბათუმის ახსენე მაგდა და საინტერესო ბათუმში რა ხდება ამ მიმართულებით, სად შეიძლება ვიშეუძლია და რა მიმართულებით არის ბათუმში განვითარებული სოციალური სამსახური? დიახ, ბათუმში არსებობს სოციალური მომსახურების სააგენტო საჭარის ფილიალი. ეს სააგენტო თითქმის ყველა რეგიონში და მუნიციპალიტეტებში ხვდება ბენეფიციარებს და შესაბამის სერვისებს აწვდობს მათ, აწვდის მათ და ესე შემდეგ და რა თქმა უნდა ბათუმიც არ არის გამონაკლისი. ჩვენ ვისაუბრეთ ნინო ცეცხლაძეს, უფრო სოციალურ მუშაკს, ასე რომ ვთქვათ, რომელმაც გაგვაცნო ის სერვისები, რაც მოქმედებს დღეს სააგენტოში და გვითხრა ასევე როგორ შეიძლება მოხვდეთ მათთან და როგორ შეიძლება მივიღოთ ეს სერვისები. ბევრი სხვადასხვა მიმართულება, ეს არის ჯანდაცვა და სოციალური დახმარება, შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე პირთა სათანადო უზრუნველყოფა, ასევე მზრუნველობა მოკლებული ბავშვების მეურვეობა და რა თქმა უნდა ვიდეოს ნახვის შემდეგ ყველა იმ ადამიანს, რომელსაც შესაბამისი პრობლემა აწუხებს, ამ ვიდეოდან მიიღებს ინფორმაციას. თუ როგორ შეიძლება სოციალური მუშაკების დახმარება. ნახვით. მოგვიცხადეს ბრიტანზე და მანამდე ჩვენთან იყო მოსული ასეთი მშობელი, რომ დასახმარებლად იყო მოსული, რომ ჭირდებოდა თქვა დოკუმენტაციის მოგვარება, ჭირდებოდა საკავშირო წიგნები და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ ბავშვი ხედეთ ოთახში რომ მოვიდა, რა თქმა უნდა, ისეთი პრობლემები ჰქონდა ჯანმრთელობის და დედა ამას უბრალოდ ვერ აღიქვამდა სწორად და ჩვენ რა თქმა უნდა მიუთითეთ, დაუწყეთ მასთან ერთად მუშაობა, გავაკეთებიეთ ანალიზები, ასე რომ ინდივიდუალურად თუნდაც შედიხარ ოჯახში, მნიშვნელოვანია სოციალურ მუშაკად განსაზღვროს, რომელია პირველადი საჭიროება დახმარების. ჩვენ მუშაობ ძალიან ბევრი მიმართულებით. არის ბავშვების ადრეული განვითარების პროგრამა 0-დან 7 წლამდე, ის ცენტრები არსებობს 6-დან 18 წლამდე და ასევე ადგილობრივად არის 18-დან და ზევით. მომსახურებით ბავშვებს, რომელიც განვითარებს სახელმწიფო ზრუნვაში, ეს არის მინდობითი აღზრდა. ჩვენთან არის მცირე საოჯახო ტიპის სახლები, რომელიც ემსახურება ისევ ბავშვებს, რომელსაც არ შეიძლება ბიოლოგიურ ოჯახში შენარჩუნება. პირველი არის, რომ ბავშვი შეინარჩუნოთ ოჯახში, თუ იქ არ არის ისეთი ძალადობა, ან არ არის საფრთხე ბავშვისთვის ოჯახში დარჩენა. ბავშვებს, როდესაც ვაბრუნებთ ოჯახში, უკვე როდესაც შეიძლება დაბრუნება სახელმწიფო ზრუნვის პერიოდში, სოციალურ ვალდებულია გააგრძელოს მუშაობა მის ბიოლოგიურ ოჯახთან. განქორწინების დროს სოციალური მუშაკი შეისწავლის, როგორც დამოუკიდებელი სპირი ერთვება და შეისწავლის ორივე მხარეს, როდესაც ვერ მოხდება მორიგება მათ შორის და წარადგენს დასკვნებს სასამართლოზე. ასევე ჩვენ ვმუშაობთ სათემო ორგანიზაციებში ჩარიცხვა ძალადობა, რო ვთქვი, ეს ოჯახში ძალადობის შესახებ. ჩვენ ვმუშაობთ ძირითადად, რა თქმა უნდა, ძალიან ფართო მასშტაბით ვმუშაობთ ბავშვთა დაცვის უფლებებზე, ასევე ქალთა ძალადობის შემთხვევებში და რაც შეეხება იქ არის, რა თქმა უნდა, ჩვენი მცირედი ჩართულობა ხანდაზმულებთან და შშმოპერთან დააკავშირებს. ყველაზე დიდი, რაც მე თქვათ, მე ამდენი 17 წლის გამოცდილებით მიმღებლობა უნდა კონდეს. არანაირი სტიგმა არ უნდა არსებობდეს სოციალურ მუშაკში. იმიტომ რომ მაშინ ის ვერ იმუშავებს ადამიანებთან, უნდა უყვარდეს ეს ადამიანები, ვისთანაც აქვს საქმე.
არ უნდა კონდეს მისთვის მნიშვნელობა ადამიანი როგორ მოვა, რა სახით მოვა, იმიტომ რომ ისინი მოდიან სხვადასხვა თემით შენთან და ყველა არ არის მზად რომ თქვათ მოყვეს მისი თქვათ გაჭირება ამ პრობლემები სხვასთან ერთად. აუცილებლად სწორად უნდა იცოდეს სად გადაამისამართოს. ამიტომ სოციალური მუშაკის პროფესიაც უკვე არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა მომსახურება უნდა იცოდეს განათლების სამინისტროს, ჯანდაცვის სამინისტროს, ნებისმიერი უწყების, ადგილობრივი თვითმმართველობის, რომ უნდა იცოდე რომ სწორად სად რამისამართზე. მინდა გითხრათ რომ ძალიან ხშირად ჩვენ ვუწერთ მათ რომ აი თქვათ ამისამართზე უნდა მიხვიდეთ, ამზე თუ მიდის და ვერ აგნებს როგორ ჩვენ ვუკავშირდებით უკვე იმ უწყებას ტელეფონზე და ზუსტ ხვდებით, აი ეს უნარჩვევა უნდა ქონდეს სოციალურ მუშაკს. ფსიქიატრიულში არის წარმომადგენლები სოციალური მუშაკები, ჩვენ მათ უკავშირდებით. პრობაციაში არის ხვდებით დანაშაულთა პრევენციის თქვათ ემსახურება სოციალური მუშაკები და როდესაც ჩვენ უკვე გვაქვს ყველა სოციალური მუშაკი საქართველოს მასშტაბით გვაქვს ერთმანეთთან კომუნიკაცია და აი ესეთ ყველა სფეროში რო შევა სოციალური მუშაკი ამ ადამიანების მომსახურებაც გაიოლდება და მე შედეგს დავდებთ. მოკლედ ჩვენ ნახეთ ეს ვიდეო და ნებისმიერ მაყურებელი ვინც ნახავდა მან უკვე იცი შეიძლება ჩავთვალოთ თუ სად მივიდეთ და როგორ მიიღოს ეს სახელმწიფო სერვისი საქართველოს მასშტაბით და ბათუმში კონკრეტულად და უკონკრეტეს მოსახლეობას სად შეიძლება მიიღონ ნიშნული სერვისი სოციალური ძალიან ბევრი რაღაც გავიგეთ მაგ და დღეს ჩვენ სოციალური მუშაობის და სოციალური მუშაკების შესახებ მე ერთ ფაქტს აღვნიშნავ თქვენის ნებართვით ძალიან კი ძალიან დამჭა ის ფაქტი რომ სოციალური მუშაკების ჩართულობით ზოგად საგანმანათლებლო სივრცეში შესაძლებელი ბავშვთა მიმართ ძალადობის ფაქტები, გამრავლებული ფაქტები შემცირდება ჩემზე ძალიან მნიშვნელოვანია. მე პირადად ესე ვთქვი. მე მაგალითად მოსახლეობის გამოკითხვამ დამოფიქრა და შემდეგ მაგდას პასუხმა ძალიან ოპტიმიშვიგა და მაგდა, იმიტომ რომ ძალიან ნეგატიურად იყო ზოგიერთი ჩვენი მაყურებელი გაწყობილი გამოკითხული, რომ სოციალური მუშაკი ასოცირდებოდა ძალადობასთან, ან ოჯახიდან წამოყვანა ბავშვის და ასე შემდეგ, ის რომ თურმე ქულები არ ასოცირდება სოციალურ მუშაკთან, ძალიან ბევრი რაღაც გავიგეთ დღეს, მაგრამ საინტერესოა მაგდა, ვიცით რომ ერთი თვე გაგრძელდება ამის მაყურებლის თვითმიწოდება, რას ვნახავთ შემდეგ? კიდევ რას გავიგებთ ამ თემის ბლოკში? ჩვენ დაჩარამე ისეთი რაც შეიძლება კიდე გუთხათ მაყურებელს. დიახ, თავარი რაც იქნება შემდეგ გადასალმაში, ჩვენ გავიგებთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის რა სახის დახმარების გაწევა შეუძლიათ სოციალურ მუშაკებს და როგორ შეიძლება სოციალური მუშაკის დახმარებით ისინი გახდნენ უფრო დამოუკიდებლები, დაიცვან საკუთარი უფლებები, მოითხოვონ მათ თუ შესაძფერისი სერვისები. ვესაუბრებით ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც გაძლიერდნენ და რომელმაც გარკვეული პრობლემები გადალახეს სწორედ სოციალური მუშაკების დახმარებით. ისევ და ისევ მათთან ურთიერთობით ყავს რამდენიმე ადამიანი, რომელიც მოყვება და შეიძლება სხვებისთვის იქნება მაგალითებად და ის ვთქვათ სკეპტიკური დამოკიდებულება, რომ სოციალურ მუშაკს არ შეუძლია რაღაც გარკვეული პრობლემის დაძლევა, შეიძლება სწორედ ამ ვიდეოების საშუალებით გაქარწყლოს. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მაგდა, რომ ესეთ საინტერესო პროექტი დაიწყეთ და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მაყურებელს უთხრათ ვინ არიან სოციალური მუშაკები, რას აკეთებენ, რას იკეთებ მოაქვს, რა სარგებელი ჩვენი მუშაკებისთვის.